უნდა ამოხსნათ ამოცანა გრაფიკების გამოყენებით. ვიცით, რომ ებიმ და ბენმა წინა კვირას დაალაგეს სახლი და ერთად გამოიმუშავეს $50. ებიმ გამოიმუშავა $10 მეტი ვიდრე ბენმა და გვაინტერესებს რამდენი გამოიმუშავა თითოეულმა მათგანმა. მოდით, შემოვიტანოთ ახლა ცვლადები და აღნიშნოთ ცვლადებით. A-ი აღნიშნოთ ebis შემოსავალი. ebis შემოსავალი და b-ი აღნიშნოთ ben-ის შემოსავალი. მოდი დავწეროთ. b-ი აღნიშნოთ ben-ის შემოსავალი. შემდეგ გვეუბნებიან, რომ როგორ დამოკიდებულება არის მათ შემოსავლებს შორის. პირველად გვეუბნებიან იმას, რომ ერთად მათ გამოიმუშავეს $50. ეს წინადადება მათემატიკურად შეგვიძლია ჩავწეროთ აი ესე. შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ a-ს პლუს b, ანუ ebis შემოსავალს პლუს ben-ის შემოსავალი a-ს პლუს b უდრის 50-ს. უდრის 50-ს. შემდეგ გვეუბნებიან, რომ ebim ben-ზე $10 მეტი გამოიმუშავა, რაც შეგვიძლია გადავთარგმნოთ როგორც ebis შემოსავალი უდრის, ebis შემოსავალი ანუ a უდრის, ben-ის შემოსავალს დამატებული $10. 10. დავუმატოთ 10. ანუ აქ გვაქვს ორი სტოლობის სისტემა, გვაქვს ორი განტოლების სისტემა, ორი ცვლადით და გვეკითხებიან რამდენი გამოიმუშავა თითოეულმა. ამის გამოსათვლელად გვეუბნებიან, რომ გამოვიყენოთ გრაფიკები, ანუ ამ ამოცანის ამოხსნა ბევრი გზით არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, მაგრამ რასაც კუთხოვანი ისე გავაკეთოთ, მარტო პირველი მეოთხედი დაგვჭირდა, იმიტომ რომ შემოსავალზე გვაქვს საქმე. ვერტიკალური ღერძი იყოს ebis შემოსავლის ღერძი, a. ჰორიზონტალური იყოს ben-ის, და ახლა გრაფიკულად გამოვსახოთ ორივე ტოლობა. ამისთვის ავიღებთ პირველ ტოლობას და დავწერთ წრფის განტოლების ფორმით. შეიძლება ალბათ გეცნობათ ეს ფორმა და მიხვდებით, რატომაც გეცნობათ. შეგვიძლია დავწეროთ ეს როგორც a-ს პლუს b უდრის 50-ს. a-ს პლუს b უდრის 50-ს, ორივე მხარეს გამოვაკლოთ b. ორივე მხარეს ვაკლებთ b-ს. და ვიღებთ a უდრის მინუს b-ს, დამატებული 50, მინუს b-ს დამატებული 50. მოდით ახლა ესე ვიფიქროთ ამ განტოლებაზე, როცა b ტოლია 0-ის, აი იქნება 50-ის ტოლი. ანუ ვიცით, სად გადაკვეთს აწრფეს? აწრფეს გადაკვეთს 50-ის ნიშნულზე. მოდი ვნახოთ, აქ 10, 20, 30, 40 და 50. აი აქ გადაკვეთს აწრფეს, როდესაც b არის 0-ის ტოლი. როდესაც ben-მა გამოიმუშავა $0, მაშინ ebim გამოიმუშავა $50, რაც ლოგიკური არის, იმიტომ რომ ერთად გამოიმუშავეს $50. გარდა ამისა, ვიცით, რომ ფუნქციის დახრილობა არის -1, b არის დამოუკიდებელი ცვლადი და მისი კოეფიციენტი არის -1. თუ a არის 0, მაშინ b უნდა იყოს 50, ეს პირდაპირ გამომდინარეობს ამ ტოლობიდან. თუ ebim არაფერი არ გამოიმუშავა, მაშინ ben-ს უნდა ქონოდა $50. ანუ მოდი აღნიშნოთ, თუ ebim არაფერი გამოიმუშავა და ben-მა გამოიმუშავა $50, მაშინ 10, 20, 30, 40, 50. ანუ აქ გადაიკვეთება ეს წრფე. ეს გვერდი გადაიკვეთება აქ. ეს აკმაყოფილებს ჩვენს პირობას. მოდი შევაერთოთ ეს წერტილები, ეს იქნება ჩვენი პირველი წრფე. ეს არის პირველი განტოლების გრაფიკული ასახვა. ეხლა მეორეზე ვიფიქროთ, ebim გამოიმუშავა ben-ზე $10 მეტი. ეს მეორე ტოლობა არის და ის უკვე წერია საჭირო ფორმით, ანუ თუ ben-მა გამოიმუშავა $0, ebi გამოიმუშავებდა $10, მოდი აღნიშნოთ. თუ 0 გამოიმუშავა, ebi გამოიმუშავებდა $10, ანუ აქ იქნება 10. თუ გამოიმუშავა $10, მაშინ ebi გამოიმუშავებდა $20, თუ გამოიმუშავა $20, მაშინ გამოიმუშავებდა $30. შეგვიძლია გავაგრძელოთ, მაგრამ უკვე გვაქვს ზოგადი მიმართულება და უკვე გადაკვეთაც გვაქვს. ანუ ეს ორი ტოლობა, ეს ამ ორი ტოლობის გადაკვეთა იქნება ამ წერტილში. თვალითაც შეგიძლიათ დაინახოთ, რომ თუ ben-მა გამოიმუშავა $20, როგორც ხედავთ, თუ ben-ი გამოიმუშავებს $20, მაგ წერტილში გადაიკვეთება ეს ორი წრფე და ამ დროს ebi გამოიმუშავებს $30. გადავიკვეთებით იმ წერტილში, სადაც ben-ი გამოიმუშავებს $20. აი აქ. ამ წერტილის აქ იქნება 50, აქ იქნება 10, 20 და 30. ამ შემთხვევაში ebim გამოიმუშავა $30. ანუ პირველი პირობა, ანუ ვიცით, რომ ანუ ამის მიხედვით a ტოლია 50-ის და b ტოლია 20-ის. ნახოთ, აკმაყოფილებს თუ არა ორივე განტოლებას ეს შემთხვევა. პირველი პირობა, როდესაც იყო, რომ მათ ერთად გამოიმუშავეს $50, აკმაყოფილებს, რადგან 30-ს რომ დავუმატოთ 20, მივიღებთ 50-ს. მეორე პირობა იყო, რომ ebim გამოიმუშავა ben-ზე $10 მეტი,
აქაც ვაკმაყოფილებთ, იმიტომ რომ ების საბოლო მონაცემი, რაც მივიღეთ, არის 30 და ის $10 მეტია 20-ზე. ესე იგი, ორივე პირობას აკმაყოფილებს, ორივე განტოლებას ვაკმაყოფილებთ, ანუ ებიმ გამოიმუშავა $30 და ბენმა გამოიმუშავა $20.